კარგი, 3 წელს განმავლობაში ერთხელ არ უნდა ხია თაზარეცა. სწორად არის. და დოპლიში. არა, ეგ იყო ჩვენი ასი გამგებლი, ჩვენ კარგი და ისევ ჩვენი გვერდში გვომი. ჩვენი ლაპარკები ჩვენი საქმეში. არა, 3 წელი მითხრა ჩვენ ჩვენი საქმეში გიყვარდა ვასუმთავებს, რომ იქ დავიდა. ასე მიყვარდა დღესაც და იმიტომ რა დავიტერეს. აა გამოვიდა რა. რატო ეგ ხერმაიჩი მეკეცეცია. არა, ეს ანუ აუცილებელი ხო არ არის რომ ვიძე დავდგეთ ეს ხო იყო ჯანსანი პროტესტი მოვა ხო და მანამდე სანამ ჩვენ ეს ჯანსანი პროტესტი არ გამოფადეთ რაც მუნიციპალიტეტი არც ის არავინ არ დაიწესებს ხო ჩვენი პრინციპი რომ ჩვენ თუ ამოდიხართ